Jetpack-ების წარმოებელი Gravity Industries-ი თავისი არსის სტარტაპია, რადგან ასეთი უცნაური ინოვაციები, როგორც ეს, სწორედ სტარტაპებისგან მოდის, რომელთაც სურთ განსხვავებული და უნიკალური პროდუქტი შექმნა. Ის, რასაც სტარტაპები ქმნიან, როგორც წესი, ინტელექტუალური საკუთრების უფლებითაა დაცული და გარიგების დროს დიდი ტექნოლოგიური კომპანიები ხშირად სტარტაპებს სწორედ მათ მიერ დაპატენტებული გადაწყვეტების გამო ყიდულობენ. Მას როგორ უნდა დაიცვა სტარტაპმა საკუთარი გამოგონება, რა პროცესები უნდა გაიაროს მან ტექნოლოგიაზე პატენტის მისაღებად და საერთოდ რა იურიდიულ დაბრკოლებებს აწყდებიან სტარტაპები ყველაზე ხშირად. Ამ და სხვა თემებს დღეს TechInfo-ში BLC Law Office-ის პარტნიორთან და ინვესტორთან ქეთი ქვარცხავასთან მიმოიხილავთ. Ქეთი, დიდი მადლობა თქვენ დროისთვის, მოგესალმებით. Მოგლეთ, გადავიდეთ უშუალოდ ინტელექტუალურ საკუთრებაზე პატენტზე, რადგან როგორც შესაძლოა თქვი, ხშირად სტარტაპებს, ნუ სულცერა დასავლურ სამყაროში დიდი კომპანიები იმ დონყიდულობენ, რომ მათ აქვთ განსაკუთრებული რაღაც, განსაკუთრებული ტექნოლოგია, განსაკუთრებული გამოყენება ამ ტექნოლოგიის და ასე შემდეგ. როგორი პროცესები არის გასავლელი იმისთვის, რომ ქართულმა სტარტაპმა საქართველოში მიიღოს პატენტი მის მიერ შექმნილ ტექნოლოგიაზე? ეს საერთოდ რა დროს ჭირდება ამას და რამდენად რთულია ბიუროკრატიულად ეს პროცესი? ბატონო, პირველ რიგში აქ მნიშვნელოვანია რამდენიმე რამ გავიაზროთ. პირველი არის ის, რომ როდესაც ხდება ინვესტიციის განხორციელება სტარტაპებში, ეს ხდება რამდენიმე რაღაცის გამო. პირველი არის გუნდი, რომელსაც აქვს კარგი იდეა, შეუძლია რაღაც საკითხი გადაწყვიტოს უკეთესად, ვიდრე ამის გადაწყვეტა მანამდე იყო შესაძლებელი, ხო? ანუ სხვა კომპანიებს შეუძლიათ. შესაბამისად, მარტო პატენტი არ არის მიზეზი, რატომაც შეიძლება ვთქვა საინტერესო იყოს სტარტაპი, იმიტომ რომ ბევრი სხვადასხვა ნიუანსი და კომპონენტია. რაც შეეხება პატენტს და რაც შეეხება გამოგონებას, აქ მნიშვნელოვანია არა მარტო ის, როდის მოიპოვებ, ასე ვთქვათ, დაპატენტებას, როდის მოახდენ შენი პროდუქციის, არამედ ის ამნიშვნელოვანი თუ პროცესში ამ დამუშავების, ამ ასე ვთქვათ, მიგნების იქნება ეს მეთოდის, საშუალების, მანქანის ასე შემდეგ, ამ პროცესში როგორ დაიცავ ინფორმაციას, ანუ როგორ დაიცავ შენს ნოუ-ჰაუს. ძალიან ბევრი სტარტაპია დღესაც, რომელსაც თქვენ ციცით, მეც ვიცი, რომ რაღაც ამუშავებენ თავის ტექნოლოგიას, ჯერ კიდევ კვლევის ფაზაში არიან და ჯერ კიდევ პატენტი არ აქვს მოპოვებული. რატომ? იმიტომ რომ ეს უნდა იყოს დასრულებული პროცესი. რაღაც ეტაპამდე მაინც, ანუ ნაწილობრივ მაინც დასრულებული, იმისათვის რომ საპატენტო სამსახურმა უნიკალურობის ნიშნით და რაღაც გადაწყვეტის ნიშნით, ანუ ეს დასრულებული ტექნოლოგია მიიჩნიოს პატენტ, ანუ ღირსად იმისა, რომ პატენტი გაიცეს. შემდეგ ახლა როგორ ხდება ეს? საქართველოში გვაქვს საპატენტო სამსახური, ცხადი არიან პატენტწარმომნებულები, მე არ ვარ ნამდვილად პატენტწარმომნებული და არც ვიბრალებ, რომლებთანაც მიმართვა იქნება აუცილებელი, იმიტომ რომ საპატენტო ინფორმაცია არის სერიოზულად დასამუშავებელი, სათარგმნი, იმიტომ რომ გადასაგზავნ სხვადასხვა წყაროებში არის მოსაკითხი, ვთქვათ, ხომ არ არის მსგავსი, ვთქვათ, გადაწყვეტა უკვე სადმე დაპატენტებული და ასე შემდეგ. არსებობს საერთაშორისო რეგისტრაცია, რომელსაც საქართველოში აკეთებენ, მაგრამ მიუხედავად ამისა, საქართველოში შეიძლება ამის გაკეთება, მაინც ამჯობინებენ, რომ დასავლურ რომელიმე ქვეყანაში ან რამდენიმე ქვეყანაში გააკეთონ ეს. თუმცა ამასთანაც არის გარკვეული ნიუანსები დაკავშირებული. ეხლა რა, პროცესში, როდესაც პატენტის მოპოვება ხდება, თუ ეს არის რაღაც, ვთქვათ, რევოლუციური მიგნება, ხო, ასეთ შემთხვევაში ძალიან რთულია ამის დაცვა. მითუმეტეს საერთაშორისო ფარმაცევტულ კომპანიებსაც, გიგანტებს, რომლებსაც უდიდესი რესურსები აქვთ ამის თავისი ტექნოლოგიების დასაცავად, მათაც კი უჭირთ. და ეხლაც არის მაგალითად ძალიან სერიოზული დავები, საარბიტრაჟო დავები, სასამართლო დავები იმის შესახებ, თუ ვინ პირველმა მაგალითად გამოიგონა კომპონენტი, რომელიც მაგალითად კოვიდის ვაქცინაში შევიდა, ან რაღაც სხვა ვაქცინაში, ან სხვა მედიკამენტში შევიდა. ან ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, ნიშაა ეს. შესაბამისად, არიან კომპანიები და სტარტაპები, განსაკუთრებით როდესაც ისეთ დასაპატანტებელ ობიექტს ეხება, რომელიც რთული, ასე ვთქვათ, სამტკიცებელია, რომ უნიკალურია და ერთეულია და მისი გამოგონილია მაინც და მაინც, ერიდებიან საერთოდ შეტანას და ცდილობენ, რომ კი, ცდილობენ, რომ თვითონ დაიცვან ეს ობიექტი იმდენად, რომ სხვებმა ვერ შეძლონ ამის, ასე ვთქვათ, მულტიპლიცირება. და უფრო ბიზნეს მოდელებით და, ასე ვთქვათ, თავისი კომერციული ინფორმაციის, თავის შეზღუდვის თავისებურებებით ცდილობენ, რომ დაიცვან თავისი ინფორმაცია. ესეც ხდება. თუმცა ეს ეხება ისეთ მომენტებს, როდესაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ მოხდეს გაჟონვა ინფორმაციის. ხო, და ეს განსაკუთრებით ეხება ისეთ შემთხვევებს, როცა შესაძლებელია, რომ ვიღაცამ
დაასწროს, გააკეთოს ანალოგი და მე რთული იქნება სამტკიცებლად. მტკიცება რთული პირველი ვის პირველს მოაფიქრდა და შემდეგ კომერციულად ამაზე რა თქმა უნდა მონეტიზაცია ხო, ანუ რამდენად მოასწრებ შენ თუ მოასწრებს ის მონეტიზაცია, შემდეგ უნდა ედაო მას ხარჯებზე თუ უნდა გედაო შენ, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ვინ დგას ასე ვთქვათ. Anu gargoyle-ul are trade-off-i, shen tehnologia, anu ori varianti, anu da registro, anu ra cheizleba male ganavitaro is tehnologia, rogor gamoqeneba da itsqo. Kho. Tu rat ergvarat shen tan asotsirdes es. Keti, minda kitkhot, tu pirobitat aris aseti case-i, rom ert jurisdiktsiashi patenti ert konkretul ragatsas da registro da, magram meore jurisdiktsiashi zustad igive ragatsaze ar da registro. Am shemtkhovashi ra khteba. Მე ხა ძალიან მიჭირს ასეთი მაგალითების მოყვანა, თუმცა შესაძლებელია ასეთი რაღაც მოხდეს. ასე შემთხვევაში არსებობს გასჯირობის მექანიზმები, უბრალოდ საერთოდ სამართალი, რომელიც პატენტებს შეეხება და ინტელექტუალურ საკუთრებას შეეხება, საკმაოდ უნიფიცირებული. არსებობს საერთაშორისო ორგანიზაციები, რომელიც აი უნიფიკაციას, ანუ საერთო ნორმების არსებობას იცავს ძალიან მკაცრად. შესაბამისად, თუ ერთი უწყება არეგისტრირებს, ეს გარკვეული მინიშნება მეორე უწყებისთვისაც, რომ მანაც გაითვალისწინოს, ან მან შეიძლება არ გაითვალისწინოს, მაგრამ ამას უნდა ქონდეს დასაბუთება შესაბამისი. შესაბამისად, ყველაფერი დავისაკანია და ჩვენი საქმეა, როცა იურისტებთან მოდის სასამართლო ჯამში. ნამდვილად. იურისტებისკენაც მივდივარ და ერთ-ერთი მიმართველობა, რომელიც საქართველოს აქვს არჩეული, არის ევროკავშირი, რომელიც ვიცით, რომ არის პლანეტის ლამის ყველაზე მეტად დარეგულირებული ბაზარი. რა უნდა გაითვალისწინონ ამ შემთხვევაში ქართულმა კომპანიებმა და სტარტაპებმა, როდესაც ევროკავშირში ინტელექტუალური საკუთრების უფლების დაცვაზე მიდის საკითხი? როგორ უნდა დავარეგისტრიროთ ეს ჩვენი პატენტები, თუ კი ის ევროკავშირში გვინდა გავიტანოთ? კიდე ერთხელ ვიმეორებ, არსებობს საერთაშორისო რეგისტრაცია, რომელსაც ევროკავშირის ქვეყნებზე მოიპოვებ და შესაბამისად იქვე ხდება ამ რეგისტრაციის განხორციელება. ასეთ შემთხვევაში, თუ ევროკავშირში აპირებ ფუნქციონირებას, ალბათ უმჯობესი იქნება იქვე დარეგისტრირდეს, ვიდრე საქართველოში დარეგისტრირდეს და შემდეგ მიწოდეს ასე ვთქვათ ევროკავშირის ქვეყნებს. ყოველ შემთხვევაში ახლა ასეთი რეალობის წინაშე. კეთდი კიდევ ერთი საკითხი, რომელიც განხილვა გვინდა, უკავშირდება ამერიკის შეერთებულ შტატებს, რადგან ასე თუ ისე მოდის ამერიკიდან ვენჩურული ინვესტორებიც და ინვესტიციებიც ქართულ სტარტაპებში, რომლებიც როგორც წესი ეთხოვენ იმას, რომ კომპანია, რომელიც საქართველოში ცხადია რეგისტრირებული, ასევე იყოს რეგისტრირებული ამერიკის შეერთებულ შტატებში, რადგან მათთვის უკეთესად ნაცნობი კანონმდებლობა და ასე შემდეგ. უშუალოდ პროცესი როგორ არის, როგორც ვიცი, დელავერის შტატში ხდება როგორც წესი ეს პროცესები, როგორია პროცესი, რთულია, მარტივია, დანახარჯიანია და რა დრო შეიძლება? ეს სხვადასხვა შტატში სხვადასხვა პროცესია. ხა კალიფორნიაში გადასახადები იმხელა, რომ თითქმის ყველა ტექ კომპანია უკვე ცდილობს სადღაც სხვაგან დარეგისტრირდეს, მათ შორის ტეხასში, ჯორჯიის შტატში და რა თქმა უნდა დელავერში. დელავერი დიდი გამოირჩევა. დელავერი გამოირჩევა იმით, რომ შტატი არ ბეგრავს შემოსავალს, რომელიც არ არის გენერირებული დელავერის შტატში. აჰა. რაც არის ყველაზე კარგი ვარიანტი, ხო? ანუ ერთადერთი რაც დელავერის შტატში იბეგრება, ეს არის $175 ამ გონი ახლა წელიწადში ფრენჩაიზ ფი ქვია, რომელსაც ახდევინებენ კომპანიებს ამ შემთხვევაში და ერთადერთი რაც დელავერში უნდა გააკეთოთ, ეს არის უნდა გყავდეთ რეგისტრირებული აგენტი, რომელსაც მიმართავს და ძალიან ბევრი კარგი კომპანია, რომელსაც უკვე ყოფილიანად ეს პროცესები კარგად აქვს დალაგებული და რაღაც ერთი ფიქსირებული გადასახადით, რომელიც სხვადასხვანაირია, შეიძლება იყოს $1000, შეიძლება იყოს 2000, ნუ მნიშვნელობა აქვს იმას, თუ ის მიმართავთ. იმის და მიხედვით გადაწყება. რაც შეიძლება ოფიციალურ გადასახადს, ოფიციალური გადასახადები ძალიან დაბალია. თუ შეძლებს პირი რო თვითონ და რეგისტროს ერთია, მაგრამ აუცილებლად უნდა ყავდეს ადგილობრივი აგენტი, რომელიც შეიძლება ფიზიკური პირიც იყოს და იურიდიული. და ეს დისტანციურად შეიძლება გაკეთდეს, ხო? დისტანციურადაც შეიძლება გაკეთდეს. სწორედ ამიტომაც არის დელავერი საუკეთესო შტატი რეგისტრაციისთვის. კეთი, დარწმუნებული ვარ, Shark Tank-ის, ამერიკული Shark Tank-ის არაერთი ეპიზოდი გინახავთ და შეგიმჩნევიათ, რომ შარკები ძირითადად კონცენტრირდებიან არა უშუალოდ ბიზნესის მდგრადობაზე, არამედ მის ინტელექტუალურ საკუთრებაზე და იმ პატენტებზე, რომლებიც უკვე აქვს დარეგისტრირებული და თუ კი გაიგებენ, რომ პატენტი მართლა დარეგისტრირებული და მოკლედ თვალები ენთება ციხარულისგან. რატომ არის ესეთი დამოკიდებულება ამერიკაში ამ პატენტებზე? იმიტომ რომ ეს არის პრაქტიკულად შემოწმება იმის, არის თუ არა ინოვაციური, იმიტომ რომ პატენტის იდეა რა არის, რომ ის ვთქვათ გადაწყვეტა, რომელიც საპატენტოდ შეაქვს, ან ობიექტი, საპატენტო ობიექტი უნდა იყოს ინოვაციური, ახალი. უნიკალური უნდა იყოს. უნიკალური უნდა იყოს და არავის სხვას არ უნდა ქონდეს გამეორებული. შეიძლება იქ რაღაცა პატარა ჯანჯიკები იყოს სხვაგან გამოყენებული, მაგრამ საბოლოო ჯამში უნდა იყოს საკმარისად უნიკალური და შესაბამისად ეს არის ტესტი, იმიტომ რომ იმ ერთ საათში, რომელიც ჩარკებს აქვს მიცემული, ყოველ შემთხვევაში ერთი საათიც არა, ზოგჯერ 20 წუთი და 9 საათია, მაგრამ ნუ ხო ჩვენი გამოცდილებით ერთი საათიც იყო ხოლმე, ზოგჯერ დისკუსია. განცხადებელთან
ძალიან რთულია შენ თვითონ მიიღო ინფორმირებული გადაწყვეტილება, როცა კიდევ ვიღაც გყავს, რომელმაც სააგენტომ შეამოწმა და მათი ასე ვთქვა დასტური მიიღო. ხო, დასტური მიიღო, რომ რაღაც ორიგინალობა მის პროდუქტში არის, მეტი ალბათობაა, რომ ის პროდუქტი შეიძლება უფრო მეტად გაიყიდოს, მაგრამ იქ მარტო ეგ არ არის, ხალხი ასე სხვადასხვა მოტივებით იღებენ გადაწყვეტილებას. და სწორედ ამ მოტივებზე კითხავთ, თქვენ ქართული Shark Tank-ის ერთ-ერთი შარკი იყავით, როგორი გამოცდილება იყო და აი რა რა ერთი რა ისწავლეთ და Shark Tank-ის შემდეგ რა სფეროებში, რა მიმართულებებში დაიწყეთ თანხის ინვესტირება? კი ბატონო. Ну, Shark Tank-ამდეც მქონდა ინვესტიციები განხორციელებული, მაგრამ ძირითადად ტრადიციულ ბიზნესში, ასე ინოვაციურ ბიზნესში არ მქონდა. სხვა შეშ Shark Tank-ის პირველი სეზონი მეორისგან განსხვავდებოდა, იმიტომ რომ პირველ სეზონში ნაკლებ ინოვაციური პროდუქტი ხო, მეორეში რაღაცა უფრო მეტი გაიხსნა. კი, ხო. და ну, ეს სხვა შეშ ჩვენ Shark Tank-ს განასხვავებს ამერიკულისგან. ამერიკულში ესეთი სტარტაპი პროდუქტები უყარდი. ხო, რა თქმა უნდა, ანუ რაღაც პროდუქტები, რეალიზაცია, გაყიდვის ბაზარი, რამდენი რეალისტა და ასე შემდეგ, ძალიან ესეთი ტრადიციული მეთოდები და ბიზნესებია უფრო მეტად იქაურ შარკეში. ჩვენთან რატომღაც ეს ინოვაციურმა სტარტაპებმა ძლია მეტუმეტეს მეორე სეზონში. და მეც მქონდა სიამოვნება, მიიღო მონაწილეობა რამდენიმე ინოვაციურ სტარტაპში და ძალიან კარგი გამოცდილება შევიძინე ნამდვილად. ჯერ ერთი, ну, თვითონ სტარტაპ ეკოსისტემა არის ძალიან საინტერესო საქართველოში, ჯერ აი ეხლა არის პრაქტიკულად ჩამოყალიბების ფაზაში და ძალიან საინტერესოა როგორ იზრდებიან თვითონ ეს სტარტაპერები, როგორ ვითარდებიან, როგორ პროდუქტებს დებენ, როგორ პიჩავენ, ანუ ასე ვთქვათ გამოაჩენენ, ანუ გამოავლენენ მათი პროდუქტის უპირატესობებს და შემდეგ როგორ მუშაობენ. რასაც ვაწყლებთ, თუ გაინტერესებთ, ანუ რეალურად ესეთი საერთო თემა არის რა. საქართველოში არ მოიძებნება ადამიანი, რომელსაც რამე იდეა არ აწუხებს. ბიზნეს იდეა განსაკუთრებით. იდეები აწუხებს ყველას. თან ვართ ძალიან ესეთი კრეატიული ხალხი და იდეებს სხვადასხვა ამბლიტუდა. მე წარმოებრივი სულისკვეთებით. ხადია. ამპლიტუდა სხვადასხვა აქვს. შემიძლია ეს იდეა ანკვდება ტახტზე. ან კარში გასვლისას, ან მეგობრებთან საუბრისას, ან კიდე რამდენიმე ხანში რო აღმოაჩენენ, რომ ამ იდეას თურმე მუშაობა ჭირდება. ჩაბოჭაში განხორციელება ჭირდება. შესაბამისად, ანუ რასაც სტარტაპერები, აი ასეთ ზუსტად ეს იდეებით ანთებული სტარტაპერი არის ძალიან კარგი სანახავი. შემდეგ ძალიან ბევრია იმედ გაძრუება, იმიტომ რომ გონიათ, რომ აი იდეა გაუჩნდათ ყველა გამოიქცევა და შემოესევა, რომ ეს იდეა როგორღაც შეიძინოს და აქ მასთან მიიღოს მონაწილეობა, ეს ასე არ ხდება, ანუ პირველი დაბკოლება ხდებათ, როცა იწყებენ ფინანსების მოძიებას, ხო? ანუ, მაგრამ ეს კიდე არაფერი არ არის, ანუ იქ კიდე რაღაცას მოახერხებ. შემდეგ მთავარი არის როგორ დაიწყებ ამის რეალიზაციას. ამას ჭირდება დღე და ღამე შრომა. ამას ჭირდება უბრალოდ აი სერიოზული განწყობა იმის, რომ რაც არ უნდა ფეილიერი შეგხვდეს, ანუ წარუმატებლობა შეგხვდეს გზადაგზა, ის წარუმატებლობა უნდა დაძლიო, უნდა გამოიძინო და მეორე დღეს ისე უნდა გააგრძელო მუშაობა. თქვათ, რაღაც არამართლებს, გადაოხვია პივოტინგი, გააკეთე სხვა გააკეთე რაღაცა. თუ არა და ბოლომდე უნდა გაიტანო, იმიტომ რომ აქ არის რეპუტაცია ყველა ბიზნესში, მათ შორის სტარტაპ ეკოსისტემაში. მნიშვნელოვანია ძალიან რეპუტაცია. ის რომ დაფეილდი და ვისწავლე, ეს მხოლოდ ვისწავლე არ არის. რანაირად რატო დაფეილდი? შენ თუ მაგალითი თლიანად გაანალიზე შენი ასე ვთქვა, წარუმატებლობის მიზეზი, აი მაშინ გაქვს გაკვეთილი ნასწავლი. Ну, ინვესტორებს უფრო ძვირად. სტარტაპერებსაც შესაბამისად, მაგრამ საბოლოო ჯამში ყველა გაკვეთილებით გამოდივართ. მაგრამ რამდენიმე სტარტაპია სხვადასხვა, რომელშიც ინვესტიცია განახორციელა, რომლებიც იმათ იძლევიან, რომ შეიძლება რაღაცა გარღვევა მოვახდინოთ და ძალიან მიხარია. ჩვენი დავეულებით გარღვევებს და წარმატებას გისურვებთ თქვენს იურიდიულ საქმიანობაშიც, ინვესტორულ საქმიანობაშიც და მოგვიანებით კიდევ დაკმაყოფილებით აუცილებლად TechInfo-ში. TechInfo-ში დღეს BLC Law Office-ის პარტნიორსა და ინვესტორს კეთი ქვარცხავას უმასპინძლეთ, რომელთანაც სტარტაპების იურიდიულ ხარდაჭერასთან დაკავშირებული საკითხები მიმოიხილეთ.